ღია ტიპის კვების ობიექტებმა დღეიდან მუშაობა განაახლეს, თუმცა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მათ გარკვეული რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ. მაგალითად, შესასვლელებში აუცილებელია დეზობარიერის არსებობა, შემსვლელებს დაუმუშავდეთ ხელები შესაბამისი ხსნარით, ასევე სტუმრებსა და მაგიდებს შორის უნდა იყოს დაცული დისტანცია და გამკაცრებული წესებით მოხდეს დასუფთავება. რაც შეეხება რესტორნების სრულად ამუშავებას დახურულ სივრცეში, ისინი 8 ივნისიდან შეძლებენ, თუ შესაბამისი რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნება. დღეიდან განვაახლეთ მუშაობა, მარტო გარეკავს ვამუშავებთ ჯერჯერობით და ვამუშავებთ 6 მაგიდას. Ну, რა თქმა უნდა, შეზღუდვები გვაქვს. თითო მაგიდაზე ორი კაცი შეგვიძლია დავსვათ. Ну, 2 მეტრი დისტანცია დაცული მაგიდებს შორის და ყველანაირად ვიცავთ გვაქვს. Ну, ზომავთ სიცხეს. Diese Barriere ist gut. Nun, gar nicht in der Regulation, da im ist Gatwalis in der Betrugjam Toloba Tawaria, wie es halt alle neue Regulations, schicken nicht als Olaps. Dres Piruli Unisidan, Gare Verandebi Riasir Cebi, Supleba, Guak Supapoelas, Visa Romel Restone Psatak Supleba. Also, ich habe David gedreht, dann Verandis Mushaoba, Velo David Piruli Clients, Ruaritschidan, Ukashi, das ist der Satzawit, Wissept, Restaurants, Kupeps. Mein Name ist Jerry, ich habe eine Rekommendation dazu. Desinfektion, Chawat, Aret, Tawasub, Tawet, Desobarriere, es mimt eine bis Abchur, Willobam, Ola Perim, Mutzestrige, Bulikops, Tawelo, David, Tschüss, mein Kwarewels. Რესტორნების და ზოგადად კვების ობიექტების მფლობელები თუ მენეჯერები იმ ფინანსურ ზიანზეც საუბრობენ, რომელიც მათ კორონა პანდემიის დროს მიადგათ. ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ გამოწვევები ჯერ კიდევ წინ არის, რადგან მათი მუშაობა ნაწილობრივ დამოკიდებული იყო ტურისტზე. Რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის ეს იყო დარტყმა კი არა, სერიოზული დარტყმა იყო, იმ თელ სამთვიანი ჩავარდნა იყო. Da am den Hani Objekt ist gechelba, mit kurz mal gesehen, aber dann viele Zahlen als Jahres Kassole. Persönlich schon hat schon eben Mochta. Weil und die Dese dort mag ich der Erterti am Sperrschiro. Zapfuli sam Periode dann auch, also das Mai si dann auch, Tourist sei gokat Lili mit mit der Sveranda, Restaurant bi. Dann gorse chle Tourist ja rakel da, der chle mag ich der Pizzi zik ne ba am Zapfuls. Rakat kma unda. Egal Erterti die die zik ne ba. Marto ორიენტირებულები ვიქნებით გორი და გორის რაიონზე. Მას შემდეგ, რაც მსოფლიოში პანდემია გამოცხადდა და ჩვენს ქვეყანაშიც მოგეხსენებათ, დაწესდა საგანგებო მდგომარეობა, დაიკეტა სხვადასხვა ობიექტები, მათ შორის რესტორნები.